ყოველ დღე ორ შაბათიდან პარასკევის ჩათვლით ქართველი ექსპერტების მოსაზრებები პოლიტიკა ეკონომიკა კულტურა სამხედრო და სოციალური თემატიკა ქართულ არხზე იაქტიურეთ და გამოთქვით თქვენი მოსაზრებები ექსპერტებთან ერთად ორ შაბათ საღამო მშვიდობისა, ძვირფასო ტელემაყურებლებო. განსაკუთრებული ორ შაბათია, ანდრია პირველწოდებულის დღე. და ამ სახის პატივისცემის ნიშნად ჩვენი ქვეყანა დღეს უქმე დღეს აცხადებს და შესაბამისი შეხვედრები ერთმანეთთან უპირველეს ყოვლისა ხდებოდა დღეს ეკლესიებში. გილოცავთ ამ დიდ მართლმადიდებლურ დღესასწაულს და ზოგადად ქრისტიანულ დღესასწაულს. ჩვენ კი ორშაბათ საღამოს შევეცდებით ძილის წინ, ნაკლებად დაგიფრთხოთ ძილი, მოვიძიოთ თემები, რომელიც შეიძლება რაიმე ტიპის შვებას მოგ